ახლა კი დრო საფინანსო ბაზრების მიმოხილვაზე გადავინაცვლოთ. ბოლო სავაჭრო სესიაზე ძირითადი ამერიკული საფონდო ინდექსები საშუალოდ 1%-ით გაიზარდა და ამ წუთებში საფონდო ბირჟებზე შეიძლება ითქვას, რომ აღმასრულის ტენდენცია ფიქსირდება. Როგორც თავად ხედავთ, ამერიკის 500 უმსხვილესი კომპანიის საერთო საბაზრო კაპიტალიზაცია ამ წუთების მონაცემებით 0.05%-ით არის გაზრდილი. ასევე იმატებს დოუ ჯონსის ინდუსტრიულ ინდექსში შემავალი უმსხვილესი კომპანიების საერთო კაპიტალიზაცია ზრდის მაჩვენებელი 0.30%-ს შეადგენს, ხოლო ნასდაკის კომპოზიტური ინდექსის ღირებულება საერთო ჯამში 0.20%-ით არის გაზრდილი. ამერიკიდან ტრადიციულად, რა თქმა უნდა, ევროპასა და აზიაში ვინაცვლებს, სადაც ვითარება შედარებით განსხვავებულია. ამ წუთების მონაცემებით ევროპის 600 უმსხვილესი კომპანიის საერთო კაპიტალიზაცია დღის განმავლობაში 0.12%-ით არის შემცირებული. მცირედით 0.03%-ით გაიზარდა ჩინური, ანუ შანხაის კომპოზიტური ინდექსი, ხოლო რაც შეეხება იაპონიას, ნიკეის ინდექსის ღირებულებაც აგრეთვე კორექციას განიცდის და ვარდნის მაჩვენებელი 0.09%-ს შეადგენს. საფონდო ბირჟებიდან, რა თქმა უნდა, ტრადიციულად თვალი ენერგეტიკულ ბირჟასაც უნდა გადავალოთ, სადაც ამ წუთებში, როგორც თავად ხედავთ, დაღმასვლის ტენდენცია შეინიშნება. საშუალოდ 1.5%-ითაა ბირჟაზე ნავთობის ფასი შემცირებული და ბარელი ბრანტის ღირებულება, როგორც თავად ხედავთ, ამჟამად $80 შეადგენს, ხოლო ამერიკული ნავთობის, ანუ WTI-ის ფასი დაახლოებით $75-ია. დასავლური ნავთობისგან განსხვავებით გაძვირებულია რუსული წარმოშობის ნავთობი. ბარელი ურალის ფასი ამჟამად უკვე $63 შეადგენს. ეს, როგორც თავად ხედავთ, ერთკვირიან ჭრილში თითქმის 9%-ით გაზრდილი მაჩვენებელია, ხოლო ერთ თვეში ლამის 15%-ით. რუსული ნავთობი ამჟამად ბირჟაზე, როგორც თავად ხედავთ, უკვე დიდი შვიდეულისა და ევროკავშირის მიერ დაწესებულ საფასო ლიმიტზე თითქმის $3.5-დოლარით უფრო ძვირადი ვაჭრება, რაც იმას ნიშნავს, რომ ის სახელმწიფოები, რომლებიც ამჟამად რუსულ ნავთობს ყიდულებენ, რეალურად მას სანქციების დარღვევით ახდენენ, ანუ ამ შემთხვევაში საუბარი გვაქვს კონკრეტულად ჩინეთზე, ინდოეთზე და თურქეთზე, რომელთაც უბრალოდ ევროკავშირისა და დიდი შვიდეულის სანქციები არც კი უღიარებიათ. რაც შეეხება მეტალების ბირჟას, ვითარება დღის განმავლობაში შეიძლება ითქვას სტატიკურია, ძირითადად არაფერი შეცვლა, ისევ $1,958 ადგენს უნცია ოქროს ფასი, თუმცა ამ უძრაობის მიუხედავად უნდა აღინიშნოს, რომ ერთწლიან პერიოდში, ანუ გასავლელი წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით, ბირჟაზე ოქროს ფასი 15%-ითა გაზრდილი, ხოლო ვერცხლის ღირებულება დაახლოებით 33%-ით მოიმატა. უძრაობა არისო ნამდვილად ვერ ვიტყვით კრიპტო ბირჟაზე, სადაც ფასები საკმაოდ მკვეთრად და სწრაფად იზრდება. თითქმის 5%-ით მოიმატა 24 საათში ინდუსტრიის საერთო კაპიტალიზაციამ და იგი ამჟამად $1,250 მილიარდ შეადგენს. ბიტკოინის ფასი, როგორც თავად ხედავთ, უკვე $31,100-იან ნიშნულს აჭარბებს. ზრდა ბიტკოინთან მიმართებით ისეთი დრამატული ნამდვილად არ არის, როგორც სხვა კრიპტო აქტივებთან მიმართებით. მიუხედავად ამისა, ბიტკოინის საბაზრო კაპიტალიზაცია ბირჟაზე, როგორც ხედავთ, $605 მილიარდამდე გაიზარდა. 239 მილიარდია ეთერიუმის კაპიტალიზაცია, ზრდა ერთკვირიან ჭრილში თითქმის 6.5%-ში ადგენს, ხოლო ერთი მონეტის ფასი უკვე უახლოვდება $2,000-იან მაჩვენებელს. ყველაზე დრამატული ზრდა, რა თქმა უნდა, მეოთხე ადგილზე მყოფ კრიპტოვალუტა XRP-ს აქვს. რიპლის მიერ გამოშვებული კრიპტოაქტივის ფასი ერთ დღეში შეიძლება ითქვას, რომ 61%-ით გაიზარდა, ხოლო საბაზრო კაპიტალიზაციამ ლამის $40 მილიარდსაც მიაღწია. რიპლის ასეთი ფენომენალური შედეგი ვრცელდება სხვა კრიპტოაქტივებზეც, მათ შორის პოლკადოტზე, კარდანოზე, სოლანაზე, მატიკზე და ასე შემდეგ. უფრო ცლად, რატომ იზრდება რიპლის ფასი ასე დრამატულად რამდენიმე წუთში, დეტალურად მოგიყვებით. ხოლო ბოლოს, რა თქმა უნდა, თვალი ეროვნული ვალუტის კურსაც უნდა გადავავლოთ, რომელიც დღევანდელ სავაჭრო სესიაზეც ამერიკულ დოლართან მიმართებით გამყარდა და ამჟამად დოლარის ოფიციალური გაცვლითი კურსი 2.57-ია. ევროს გაცვლითი კურსი 2.89 შეადგენს, ხოლო ბრიტანული ფუნტის სტერლინგის გაცვლითი კურსი 3.37-ია. ამ ეტაპზე საფონდო ბირჟებზე სხვა საინტერესო სიახლეები არ გამოკვეთილა. საქმე საღამოს კი სხვა მნიშვნელოვანი თემებით ვაგრძელებთ.